გამარჯობათ, მე ისევ ნაფნაფი ვარ, აბგამი.com-ის ადმინი და დღეს პატარა ხუმრობას გასწავლით, როგორ უნდა გავეკაიფოთ ან გავეხუმროთ მეგობარს ან ნათესავს. თუ ცხოვრობთ ისეთ სახლში, სადაც თქვენს გარდა კიდე ბევრია, ბევრი ცხოვრობთ, ან გყავთ მეგობარი, რომელიც ხშირად გიშლით ნერვებს და თქვენს კომპიუტერზე ყოველთვის ზის ხოლმე, შეიძლება ასეთ რაღაცა გავეკაიფოთ. პირველ რიგში ავიღებთ აი ამ ლინკზე, რაც არის, გადმოვწერთ, ალშარ ესე დევს, უპრობლემოდ გადმოწერთ და დააგდებთ ეკრანზე. მე უკვე მაქვს გადმოწერილი მაქვს. აგერ მაქვს. ხო ისე, აი ამ ლინკს გამოვაყოლებ ვიდეოს ქვევით და არ ინერვიულოთ ამაზე. ესე იგი, გვაქვს ჩვენ აი ეს გადმოწერილი უკვე და ეხლა ვიწყებთ კეთებას. ესე იგი, საზრდად იარლიკს შევქმნით ახალს. ავიღებთ ეკრანზე აი ამ პროგრამას, აი ამას რაც გვაქვს, უნდა მომნახოთ, იქნება სადღაც იქნება აქვე, მაგაზე არ ინერვიულოთ. აი აგერ არის შუტკა. ესეც next. ეს უკვე შექმნილია. ეს არის ამის დაკოპირებული ვარიანტი. აი ეხლა ვიწყებთ აი შემდეგს. ავხსნით. შევცვლით იკონს. მოდი, ყველაზე ხშირად ალბათ სახლში იყენებენ ან ოპერას, ან Google-ს. შეიძლება Mozilla-საც. მოდი ავიღოთ ოპერას. ამას ნახავთ თქვენ ჩემს კომპიუტერში, C-ში, პროგრამ ფაილში, ოპერა და ოპერას იკონი ჩვეულებრივად დავაგდეთ. აი ესეც ასე. მან მიიღო ოპერას ფორმა. მოდი ახლა შევუცვალოთ სახელი. ესეც ასე. მუსიკას გამორთავ და განახებთ ეხლა რა მოხდება. ჩვეულებრივად მარტივია, ამით შეიძლება გაეხუმროთ ნებისმიერ მეგობარს. დავდოთ სამე ცენტრში და ამით შეიძლება გაეხუმროთ ნებისმიერ მეგობარს და დინამიკები გქონდეთ მაღალ ხმაზე აწეული, ან გირჩევთ და შეეშინდება მას აუცილებლად. მეც მეცინება ამას, კარგით. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ეს ლინკი აგერ არის, გავაყოლებ ვიდეოს. დიდი მადლობა.